Vlasa parlamento frakciebshi Irma Inashvili akhla chuenchan khazze patriotta alliansidan parlamentis vice spikeri saumshidobis akhavotono Irma madloba rom gvertobit gadatse mashi tsven dges Dimitri Kumsishvilis utkharit da mouzodet rom dashobuliqo hatsvalidan barshi anu upro metat sheegrzno mokhalakhebis problemebi rogor pikrobt shezelit მოგესალმები ნინო, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. არ ვიცი შევძელი თუ არა ეს, მაგრამ ძალიან სამწუხაროა რომ მთელი ამ 25 წლის მანძილზე ასეთი ტიპის შეხვედრების თუ სხდომების დროს ჩვენ ფინანსთა მინისტრების, საერთოდ ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლების მხრიდან გვესმის ხოლო ციფრების და პროცენტების ბრახაბრუხი და რეალურად ცხოვრება არ იცვლება. მე ვერ ვხედავ რომ ჩვენმა ქვეყანამ ნაბიჯი წინ გადადგა ეკონომიკური პროგრესისკენ, სოციალური პროგრესისკენ. მე ვერ ვხედავ რომ უფრო დაცულია სოციალურად ჩვენი საზოგადოება. სამაგიეროდ ვხედავთ სიღატაკეს, ვხედავთ უსახკარო ადამიანებს, რომლებიც ყოველდღურად კარგავენ საცხოვრებელს, ვხედავთ უამრავ დაუსაქმებელს და ჩდება კითხვა, რაზე არის ეს ბიუჯეტი საერთოდ ორიენტირებული და პასუხიც არის ამ ბიუჯეტში. ეს ბიუჯეტი ორიენტირებულია ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და არ არის ორიენტირებული ცოცხალ ადამიანებზე. ჩვენ არა ვართ წინააღმდეგი იმისა, რომ ქვეყანაში გზები გაიყვანონ, ხიდები ააშენონ, შენობების ფასადები შეიცვალოს, მაგრამ ცოცხალმა ადამიანებმა უნდა ისარგებლონ ამით და თუ ჩვენ ვერ შევძელით რომ ჩვენი საზოგადოება ფიზიკურად გადავარჩინეთ, მაშინ ვის ჭირდება ეს პროექტები საერთოდ? და მე დღეს მოვიყვანე რამდენიმე მაგალითი და განმარტება ვითხოვე მე თავრობის ეკონომიკური გუნდისგან და მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით. კიდევ ერთხელ დავსვა ეს საკითხები. აი მაგალითად პირველი 2017 წელს ცნობილია რომ თავრობა გეგმავს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდას 4%-ით. ზუსტად იგივე პროგნოზი აქვს სავალუტო ფონდს. ამასთან ინფლაციის დამთავრობა ასევე 4%-ით აპირებს, სავალუტო ფონდის პროგნოზია 3%. აი არის 1%-იანი სხვაობა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა ამას ყურადღება მიაქციოთ. ეს 1%, რომელიც საშუალებას მიცემს შემდეგ მთავრობას, რომ ისაუბროს ეკონომიკურ ზრდაზე, სწორედ ის 1% არის. ეს 1% არის ის მონაცემი, რომელიც მთავრობას საშუალებას მისცემს ისაუბროს ბიუჯეტის ზრდაზე 104 მილიონი ლარით და მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე მთელი 360 მილიონი ლარით. მაგრამ ეს იქნება საუბარი ქაღალდზე და ეს იქნება ფორმალობა, მეტი არაფერი. და ამ თემაზე ვითხოვეთ ჩვენ განმარტება თავრობის ეკონომიკური გუნდის მხრიდან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ეროვნული ბანკის რეზერვებში მიმდინარე წელს ფულის მასის მოსალოდნელი მოცულობის დაგროვების საკითხი. ეს მოცულობა 5.34 მილიარდ ლარს შეადგენს. მილიარდებია ეს, მე წერა ტექნიკური შეცდომა მომივიდა მილიონი, მაგრამ მილიარდებზეა საუბარი. 2017 წელს 5.99 მილიონი ლარი არის. 2018 წელს 6.98 მილიარდი ლარი, 2019 წელს 7.99 მილიარდი ლარი და 2020 წელს 9.28 მილიარდი ლარი. ანუ ფულის მასა, მინდა დააკვირდეთ ამას, 4 წელიწადში პრაქტიკულად ორმაგდება. მაგრამ უძლებს კი ამას ჩვენი ეკონომიკა? ანუ ეს არის თუ არა ადეკვატური ეკონომიკური ზრდის, ზრდა? რა საკითხებით ჩამოთვალეთ აქ ამ თემაზე, რომელი იმეზე მაინც მიიღეთ თუ არა კომპეტენტური პასუხი და დამაკმაყოფილებელი პასუხი? ძალიან ზოგადია ეს პასუხები და როდესაც მე საუბრობ და კითხავს სამ ეკონომიკური ზრდა ამას პასუხობ, საერთოდ არის ეკონომიკური ზრდა ჩვენს ქვეყანაში და ჩემი ერთ-ერთი შეკითხვა სწორედ ამას უკავშირდებოდა. ჩვენ ვიცით რომ სერიოზული კრიზისი გველის წინ, აი მომავალი წლის მთლიანი შიდა პროდუქტი და ბიუჯეტი მაგალითად გაანგარიშებულია 2 ლარსა და 50 თეთრზე ამ კურსზე. ამასთან დღეს უკვე კურსი შეადგენს 2 ლარსა და 72 თეთრს და ყველასათვის ნათელია რომ კურსი რეალურად 3 ლარამდე მივა. ამას ხელისუფლება არ აღიარებს და არ ამბობს, მაგრამ ასე იქნება. და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკის ვარდნამ შეიძლება მთელ 7-8% მიაღწიოს და ჩვენ ესეთი ვარდნა თუ კი ამ 7-8% მიაღწევს, არ ქონია 90-იანი წლების შემდეგ. არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე საგარეო ვალის საკითხი,
და ასე შემდეგ. Და კითხვა იყო დასმული, ფიქრობს თუ არა ხელისუფლება რესტრუქტურიზაციაზე, იმიტომ რომ დღეს ქვეყანას, მის ეკონომიკას არ შეუძლია გაუძლოს ამვალების მომსახურებას. Რა შეეხება აი უკაცრავად თქვენ ახსენეთ ინფრასტრუქტურული პროექტები, რომ ამაზე აქცენტი და პრიორიტეტი ბიუჯეტის არის ერთ-ერთი ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს არის ერთ-ერთი სეგმენტი, ასე ამბობს ხელისუფლება, ასე ხსნის ამ პრიორიტეტს, რომელიც არამხოლოდ ინვესტირებას მოახდენს თანხების, არამედ შექმნის სამუშაო ადგილებს და გაზრდის ეკონომიკას. რაც შედეგში სწორედ იმ შედეგს დააყენებს, რომ სიღატაკის ზღვარი არამხოლოდ ამ პროექტებით, მაგრამ ერთ-ერთი ნაწილია ამის, რომ სწორედ ის გასორდეს, რაც თქვენ ყველაზე მეტად გაღელვებთ. როგორ უნდა შეიქმნას, თუ გაქვთ რაიმე ტიპის მოდელი, წარმატებული ეკონომიკურად წარმატებული ქვეყანა, თუ კი აი ამ ტიპის პროექტებში არ დაიხარჯება თანხა? საქმე იმაშია, რომ ჩვენ არა ვართ ინფრასტრუქტურული პროექტების წინააღმდეგი, მაგრამ როდესაც ქვეყანაში არის ესეთი კრიზისი და ეს ლარის კრიზისი ურტყავს თითოეული ჩვენგანის ოჯახს და განსაკუთრებით ხელმოკლე ოჯახებს, მაშინ აი მაგალითად 30 მილიონი არ უნდა იხარჯებოდეს ტურიზმის რეკლამირებაზე. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ არც ტურიზმის სფეროს პოპულარიზაციის მოწინააღმდეგეები ვართ, მაგრამ ეს 30 მილიონი თავისუფლად შეიძლება დაიხარჯოს ბავშვთა გამოკვებაზე, დედების ფიზიკურ გადარჩენაზე, იმიტომ რომ დედების ძალიან დიდი ნაწილი ასევე შიმშილობის ზღვარზეა და ამ მონაცემს UNICEF-ი აქვეყნებს. და ჩვენ პრიორიტეტები უნდა დავსახოთ სწორად. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მე ვერ წავიკითხე, რომ ამ ბიუჯეტში ასახულია, როგორ უნდა შეიქმნას ქვეყანაში წვრილი და საშუალო ბიზნესის ფენა, აი წვრილი მეწარმეობის სტიმულირება როგორ უნდა მოხდეს. ჩვენ ვისმენთ, რომ უნდა გათავისუფლდეს მოგების გადასახადისაგან მსხვილი ბიზნესი. მაგალითად, კიდე სხვა ბიზნესებზე იყო ლაპარაკი, მაგრამ არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ ფიქსირებული გადასახადი დაუწესდეს წვრილ ბიზნესს, არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ შეიქმნას ფონდი. ჩვენი პროექტი არის ეს, რომელიც ნულიდან დააწყებინებს ბიზნესს, ჩვენს მოქალაქეებს ასწავლის, როგორ დაიწყონ ეს ბიზნესი. ყველანაირი გარანტიების გარეშე მიცემს დახმარებას, გრანტს, ააწყობინებს ბიზნესს, დააყენებს სწორგზაზე. და ეს საშუალო ფენა თუ არ შეიქმნა საბოლოო ჯამში, ჩვენ ამ ეკონომიკურ კრიზისს ვერ მოვერევით. წუხვა, რომ ეს ბიუჯეტი არ არის ორიენტირებული ამ ფენის შექმნაზე და ორიენტირებულია იქ ჰაწვალში სასტუმროები გაიხსნა თურმე, რაც კარგია, მაგრამ არ არის საკმარისი ამ კრიზისების დასაძლევად და ასე შემდეგ. ანუ ლირიკაა, გესმით? რაც შეეხება თქვენი კრიტიკის ნაწილს, პრაქტიკულად ახლა ჩვენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის მოსაზრებებს მოვისმინეთ ოპოზიციური ძალის და ნაწილობრივ თანხვედრაშია კონკრეტული, ვთქვათ, წერტილოვანი მიმართულებები, მაგალითად იგივე ინფრასტრუქტურული პროექტების სავარაუდო თქვენ ასევე გაბერილად მიგაჩნიათ ადმინისტრაციული ხარჯიც ბიუჯეტში. ამ შემთხვევაში გამოდის, რომ თანამოაზრეები მაინც ხართ ოპოზიციური პოლიტიკური ძალები პარლამენტში ქართული ოცნების. საერთოდ არ მეფიქრია იმაზე, ვარ თუ არა თანამოაზრე ნაციონალური მოძრაობის და არც მაინტერესებს იკვეთება თუ არა ჩემი მოსაზრებები მათ მოსაზრებებთან სადმე. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ხელისუფლება არ უნდა წრუობდეს, გესმით? ჩვენ ამ დარბაშიც წინა სხდომებზე მოვისმინეთ ძალიან დამაიმედებელი განცხადებები, რომ აი ლარის კრიზისი არ შეეხება თურმე სამომხმარებლო ფასების ზრდას და მოქალაქეებს მოუწოდებდნენ სიმშვიდის შენარჩუნებისკენ. გამოვედით ამ დარბაზიდან და ნახევარ საათში გაძვირდა ყველა პროდუქტი. და ეხლა ჩვენ ვამბობთ, რომ აქციზის ზრდაც სწორედ იმას გამოიწვევს, რომ დაარტყავს ჩვეულებრივ ადამიანებს, იმიტომ რომ თუ აქციზი გაიზარდა საწვავზე, გადასახადი შესაბამისად გაიზრდება პურის ფასიც. ეხლა მე არა ვარ ეკონომისტი, არც ეკონომიკის ექსპერტი და არა მაქვს პრეტენზია, რომ სიღრმისეულად ვერ ყვევი ამ თემებში, მაგრამ ის, რომ აქციზის ზრდა საწვავზე დაარტყავს სამომხმარებლო ფასებს, მე მგონი პირველი კურსის სტუდენტსაც ესმის ეს. ანუ საბოლოო ჯამში ხელისუფლების ეკონომიკური გუნდის მიერ შემოთავაზებული ეს ანტიკრიზისული პროგრამა არის ძალიან არასაიმედო ჩვენი აზრით და
მე ვფიქრობ, რომ ვერ უზრუნველ ყოფენ ისინი ამ კრიზისის დაძლევას. ქალბატონო ირმა, ვერ მოახერხებენ ამას სამწუხაროდ. აი, სხვა შორის ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს კონსისშულს ასეთი ფორმულირებით კითხა და უსვა შეკითხვა, რომ აი რა შეიძლება იყოს ლარისის ნიშნული, რომელიც აიძულებდა ვთქვათ მას პირადად როგორც ფინანსთა მინისტრის პასუხისმგებელს გადამდგარიყო თანამდებობიდან. როგორ ფიქრობთ, შეიძლება ასე და დღეს საკითხი, იმით უმეტეს თქვენი დათვლით მიგაჩნიათ, რომ სამი არის ის ნიშნული, რომელსაც ლარი მიაღწევს? მე არ გამოურიცხავ, რომ სამ ლარსაც აცდეს ეს გააჩნია. კიდე ერთხელ ვამბობ, როგორ შეძლებს ხელისუფლება ამის დარეგულირებას და ვხედავთ, რომ ძალიან უჭირს ხელისუფლებას ამ პროცესის მართვა, გაბედული გადაწყვეტილებების და ინიციატივების განხორციელება, ჩაკეტილი არიან ციფრებში და რაღაცა პროცენტებში და კიდევ ოპტიმისტურად გვარწმუნებენ იმაში, რომ თითქოს ზრდა არის ეკონომიკის. მე დღეს უსმენდი არა ბეტკრული და ღატაკი საქართველოს ფინანსთა მინისტრს, არამედ მეგონა რომ უსმენ საფრანგეთის ფინანსთა მინისტრს. აი ისეთი ოპტიმისტური მონაცემები იყო გაჟღერებული ამ დარბაზში. და ჩვენ საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოხსენება გვინდა, რომელიც ამ საზოგადოების ნაწილია. და კიდე ერთხელ ვამბობ, მწერვალებიდან კი არ უყურებენ ჩვენ საზოგადოებას, უყურებენ თანაბარ დონეზე და ხვდებიან რა აწუხებს დღეს ჩვეულებრივ ქართულ ოჯახს, რა სატკივარია. ყველა ოჯახი არის ბანკის მძევალი, ყველა ოჯახში არის დასაქმების პრობლემა, ყველა ოჯახში არის ბავშვების გამოკვების პრობლემა, ყველა ოჯახში არის პენსიის პრობლემა და პენსიას იღებს ხალხი და კიდე იბეგრებიან, წინასწარო იღებს იმის გამო. და ეს ყველაფერი რას ნიშნავს საბოლოო ჯამში? ჩვენ თუ ცოცხალი ადამიანები არ გავახარეთ ქვეყანაში, ან ეს მაკროეკონომიკა რად გვინდა, ან ეს ფისკალური სფერო რად გვინდა და არ საერთოდ ეს ციფრები და პროცენტები რად გვინდა? ნებისმიერი და ეკონომიკური პარამეტრი ადამიანებზე უნდა ისახებოდეს, ხო სწორია? აი კონსულჩულმა დღეს გითხრათ, რომ ის მხოლოდ მწვერვალებზე არ არის, ის რეალურად მაგალითად უშგულში ან ამყოფი, სადაც ასე ხელითაც გაჩვენათ ბუჯა თანხა მოიღო გამყიდველმა ქალბატონმა და მას გაუხარდა იმდენად, რომ ემოციური იყო მისი, თქვათ, ეს გამოხატვა აი ამ ამბის თხრობისას. ფაქტია, რომ ესეთი შემთხვევებიც არის. რა შეგიძლიათ ამის საპასუხოდ თქვა, სხვა შორის თქვენი ფრაქციისთან, თქვენს ფრაქციასთან შეხვედრისას მოიხმო მანეს კონკრეტული მაგალითი? მე ძალიან გამეხარდება, რომ ეს ერთი ქალბატონი კი არიღებდეს ჯიბიდან 80 ლარს. არამედ ძალიან ბევრი იყოს ასეთი ქალბატონი ქვეყანაში, რომელსაც სავსე აქვს ჯიბე ფულით და არ ეშინია გამოკვებოს მისი ოჯახი და გამოკვებოს მისი შვილები, მაგრამ ეს იყო ძალიან ისეთ ხელოვნურად დადგმული პატარა ეპიზოდი. საერთოდ ხელოვნურობა ყველაფერში ცუდი არის რა. ძალიან იწვება ადამიანი, როცა ხელოვნურად რაღაცა ოპტიმისტურ სცენარს დგამს და ის რომ ხაწვალზე სადღაც რომელიღაცა მწერვალთან ახლოს ფინანსთა მინისტრს შეხვდა ქალბატონი, რომელსაც ჯიბეში 80 ლარი ჰქონდა, ეს ჩვენი ეკონომიკის მდგრადობაზე და სიმყარეზე კი არ მიგვანიშნებს. ეს არის ერთეული შემთხვევები. ამის იქით არის უამრავი პრობლემა და უამრავი ქალბატონი, რომელიც აი ეხლაც ამ პარლამენტის შენობასთან მიმდებარე ტერიტორიაზე შეხვდებათ უამრავი ადამიანი, რომელიც გთხოვს დასაქმებას, გთხოვს დახმარებას, იმიტომ რომ შვილი ყავს სავად, გთხოვს მეუღლის დასაქმებას. ეს არის ტოტალური უმუშევრობის პრობლემა ქვეყანაში და მე არ ვიცი, თუ ეს ხელისუფლება ვერ ხედავს, რომ დღეს ჩვენ დგავართ შიმშილი ზღვართან, ჩვენი ხალხი დგას შიმშილი ზღვართან. მე არ ვიცი იმაში რა ხელისუფლებაზე ვლაპარაკობთ ჩვენ და აუცილებლად ვინ თქვა რომ არ დადგება პასუხისმგებლობის საკითხი? პასუხისმგებლობის საკითხი აუცილებლად დადგება, მოვა ამისი დრო და პასუხი უნდა აგონ იმ ადამიანებმა, რომლებმაც იტვირთეს საკუთარ თავზე ამ კრიზისის დაძლევა და რომლებიც ვერ დაძლევენ ამ კრიზისს. და ფინალში ვიდრე დაგემშვიდობები არა მარტო ეკონომიკურ გუნდს, პრემიერ კვირიკაშვილსაც. და აი ფინალში მინდა მეორე თემაზეც კითხოთ, რომ რაც ასევე ძალიან აქტუალურია, საკონსტიტუციო კომისიის მუშაობა, სადაც თქვენ ერთი წარმომადგენელი გეყოლებათ, რამდენად სწორად მიგაჩნიათ პრეზიდენტის გამორთვა მისივენებით ამ პროცესიდან და ზოგადად ამ კომისიის მუშაობასთან დაკავშირებით, რა მოლოდინი გაქვთ?
საკონსტიტუციო კომისია უნდა იყოს ფართო სპექტრის შემცველი, ოპოზიციას უნდა კონდეს წარმომადგენლობა, ყავდეს საკმაოდ მოცულობითი. დღეს უმრავლესობა ამბობს, რომ 23 წევრით იქნება ის წარმოდგენილი ამ კომისიაში. მე რო ვიყო ხელისუფლება და მე რო ვიყო უმრავლესობა, ნამდვილად დავთმობდი ამ 23 წევრიდან რამდენიმე წევრს კიდევ, რომ ოპოზიციისთვის ან არასამთავრობო სექტორისთვის ან ექსპერტული წრეებისთვის მიმეცა მეტი მონაწილეობის საშუალება. მაგრამ რაც არის, არის. ეხა ჩვენ ერთი წევრი გვეყოლება ამ კომისიაში, იქნება ასევე საუბარი მნიშვნელოვან საკითხებზე და ჩვენ ვთვლით, რომ საზოგადოება უნდა იყოს ჩართული, აი ხალხი, საზოგადოება, ფართო დისკუსია უნდა მიდიოდეს ამ ცვლილებების არსის შესახებ და ის, რომ პრეზიდენტი ეკამათება პარლამენტს, პარლამენტი პრეზიდენტს და ასე შემდეგ, ეს დეტალებია და ძალიან უხერხულ სიფტყეში გადადის ხოლმე ასეთი ტიპის კამათი. მე არ მიმაჩნია სწორად შევყვეთ ამ კამათს მაშინ, როდესაც საუბარი ეხება ქვეყნის ფუნდამენტური კანონის ცვლილებას, კონსტიტუციას უნდა შევეხოთ ჩვენ. ამიტომ ამბიციები უნდა გადავდოთ და იქნება ეს პრეზიდენტი, ექსპერტი, ჟურნალისტი თუ ოპოზიციური პარტიის ლიდერი, უნდა ჩავერთოთ აი ამ ცვლილებების განხორციელების პროცესში. ღირს ეს ცვლილებები განხორციელოთ თუ არ ღირს? აი დისკუსია უნდა წავიდეს ამაზე და ძალიან საფუძვლიანი. მადლობა ირმა ინაშვილს, პარლამენტის ვიცესპიკერს, რომელიც პასუხობდა რუიანის შეკითხვებს. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით თვალ 20-ზე. დღეს კი მადლობა ყურადღებისთვის.